12 ფებრუარს ჟურნალისტებმა გიორგი გახარიას კითხეს, ხო არ აპირებდა პრემიერ-მინისტრის პოსტის დატოვებას. მისგან პასუხად მივიღეთ, რომ არ საწასვლას არ გეგმავდა და მეტიც ჯერ მხოლოდ მოდიოდა. Როგორც თქვენ არ მოსულხართ, ისე არ მოსულა ისიც. მოდის კი არა ხუდღეში 18 ფებრუარს ამბობს, რომ მიდის და ტოვებს პრემიერ-მინისტრის პოსტს. თან ისე, რომ გონი ყველას ისტაბეშტილება რჩება, რომ მის განცხადებამდე ქართული ოცნების სხვა წევრებმაც კი არ იცოდნენ, რას გეგმავდა ეს კაცი. Gaharia rom am nabiji shemdeg super populyaruli gaxda da ersats da bersats turme guli daqda gaviget. Isits gaviget rom turme influencerobas gegmavs da postebze laikebit Jennifer Aniston's ar chamouvardeba. Magram ra miwiget chven, ra shevukvetet, ra chamovidas Ghariba-shvilis-euli varianti. Rogor gagzeldeba kakhuri klanis ambavi. Darcha tu ara Ghariba-shvilis meugles dausakmebeli natesavebi. Ra gagzeleba ekneba David Garage's istorias da amjerat ra kherkhe ვით შეუტევს მედიას. Გვაქვს თუ არა ამ კითხვების დასმის უფლება და აუცილებლობა დროების მიერ არქივის გადახედვით და ანი არველაძის სიუჟეტიდან დავასკვნით. Ძალიან პატიოსანი, უაღრესად გულწრფელი და ნარდიკაცია. ნარდიკაცია, ძალიან ნარდიკ, ძალიან წესიერი კაცია. ჩემო ძვირფასო თანამემამულეთა. გუნდის კაპიტანმა 11 მეტრიანი დარტყმის საკუთარ თავზე აღება გადაწყვიტა. ამ დროს სამი მთავარი თავდამსხმელი მის უკან იდგა და ასხლეტილი ბურთის მოგერიებას და კარში შეგდებას ელოდებოდა. რადგან მათ ეგონათ, რომ რომელიმე მათგანი მომავალი კაპიტანი გახდებოდა. Карма бурти არა ისხლიტა. გოლი გავიდა. ამ დროს ბაზაში მწვრთნელის ზარიც გაისმა. თავდამსხმელი ბიჭობა გაოგნებული დარჩა, რადგან მათ ნაცვლად კაპიტნის სამკლაური კარგად დაიწყებულა. ძველმა მცველმა მოირგო. სათადარიგო სკამიდან წამომდგარ მცველს კაპიტნობის გამოცდილება უკვე აქვს. ეს მისი მეორედ მოსვლაა. სიხისტითა და გაძლიერებული თავდასხმით გამორჩეული მოთამაშე ირაკლი ღარიბაშვილი მოედანს სრული უფლებამოსილებით დაუბრუნდა, თუმცა აქვს თუ არა მას განახლებული თამაშის ტაქტიკა. მე დამცა შტაბირდილება იმისა, რომ მანიპულირება ხდებოდა ამ ადამიანებით და ალბათ მაშინაც როგორც ბრმა არ არის ასე გამოიგინეს, არ ვიცი რა შედავალება შეასრულებინეს. ჯერ კიდევ კაპიტნის სამკლაურის ჩაბარებამდე ირაკლი ღარიბაშვილი სათადარიგო სკამიდანაც ახერხებდა გუნდის სტრატეგიაში ცვლილებების შეტანას. მწვრთნელის მითითებებით ყოფილი თავდაცვის მინისტრი სხვადასხვა სპეცოპერაციას ატარებდა. წინასაარჩევნოდ დაგეგმილი კამპანია გარეჯი საქართველოა სავარაუდოდ ის სტრატეგიული ფარული კომბინაცია იყო, რომელიც ღარიბაშვილმა წარმატებით შეასრულა. ყველას და გასაკვირად სწორედ წინასაარჩევნოდ რუსეთის არქივიდან საქართველოს თავდაცვის სამინისტრო დროს ის რუკები ჩაუვარდა ხელში, რომლითაც წამოიწყო ახალი დავა დავით გარეჯთან დაკავშირებით. ნაციონალიზმისა და რელიგიური საკითხების მანიპულირებით ქართულმა ოცნებამ დაიწყო იმის პროპაგანდა, რომ მათმა მთავარმა ოპოზიციურმა ოპონენტმა ნაციონალურმა მოძრაობამ ქვეყანა გაყიდა. ჯოხი გადატეხეს და მოღალატეება ჩაერაცხეს საზღვრის დამდგენი კომისიის წევრები ივერი მელაშვილი და ნატალია ილიჩობა. ასეთ ამბებს ყოველთვის სჭირდება გმირები და ანტიგმირები. ყოფილმა თავდაცვის მინისტრმა გმირად დავით ხიდეშელი შერაცხა. ქართულ ოცნებასთან დაახლოებული ბიზნესმენი, რომელიც წარსულში უმსხვილესი რუსული კომპანიის ვიცე-პრეზიდენტი იყო. კომპანია, რომელიც თავის მხრივ რუსეთის საგარეო დაზვერვასთან მჭიდრო კავშირით გამოირჩევა. რასაც მიუყვართ, დასკვნამდე, რომ აღნიშნული რუკების ხელში ჩაგდება რუსეთის დაზვერვის ჩარევის გარეშე არ განხორციელდებოდა. ასე რომ ახალმა კაპიტანმა წინასაარჩევნო მისია წარმატებით შეასრულა. ეს საქმე იწყება სადღაც 2014 წელს და მე თაროზე შემოდეს და როდესაც ღარიბაშვილი კლავ ბრუნდება მთავრობაში, ამ საქმის თავიდან ამოწევა ხდება და აქ მე მგონია, რომ აი ამერიკის ელჩიც ხო გავრთხილებდა, რომ აუცილებლად იქნება ჩარევა საქართველოს საპარლამენტო არჩევნებში რუსეთის მხრიდანო და სად იყო ეს ჩარევა? ეხლა ვინმე შეერა საქართველოში, რომ ჩარევა არ ყოფილა ჩვენს არჩევნებში, მაშინ როცა რუსეთი ერევა ევროპის სახელმწიფოების არჩევნებში, ერევა ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნებში, ჩაერია ბრექსიტში, ჩაერია რეფერენდუმი კატალონიაში და ასე შემდეგ. ცხადია ეს ჩარევა საქართველოს შემთხვევაში იყო და მე მგონია ის საქმეა, სადაც აი ზედაპირზეა რუსეთის ფედერაციის ჩარევა ქართულ არჩევნებში. ალო,
გამარჯობა ირაკლი ღარიბაშვილი. იახ. სანამ დავით კარეჯამდე მოვიდოდით, ირაკლი ღარიბაშვილი არაერთ ასპარეზზე ავლენდა თავს. წარსულში შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს იგი მხოლოდ დიდ საფეხბურთო ასპარეზ არ შეჯერდებოდა და თავის ცოლის ნათესავების მეშვეობით რეგიონებში ცდილობდა ბურთის გაგორებას. გუნდი კახური კლანის შემადგენლობაში შედიოდნენ ირაკლი ღარიბაშვილი, თამას თამაზაშვილი, ზვიად ჯანყარაშვილი და გიორგი ზედელაშვილი. მაშინ წვრთნელის მოვალეობა საკუთარ თავზე აიღო თამას თამაზაშვილმა, ირაკლი ღარიბაშვილის სიმამრმა. ღარიბაშვილის მოადგილედ გიორგი ზედელაშვილი დაინიშნა, ხოლო გუნდის ეკონომიკური მხარის მმართველად ზვიად ჯანყარაშვილი. კახური თამაშის მთავარი სპონსორი კომპანია სერპანტინი გახდა, რომლის მეპატრონეც გიორგი ზედელაშვილის დედა, თამარ ჯანყარაშვილი იყო. ნათესაური კავშირებით გადაჯაჭული გუნდის წევრები უკონკურენტოდ ტენდერებზე იგებდნენ. ეს ყველაფერი მაშინ, როდესაც ირაკლი ღარიბაშვილი მინისტრთა კაბინეტის წევრი იყო. გუნდის კიდევ ერთი მოთამაშე გახდა მაშინდელი ინფრასტრუქტურის სამინისტროსა და საგზაო დეპარტამენტის ხელმძღვანელი იოსებ ქადაგიშვილი. იოსები ირაკლი ღარიბაშვილის ცოლის, ნუნუკა თამაზაშვილის ბიძაშვილია. ღარიბაშვილის დროს კახურმა კლანმა არა მარტო კახეთში, არამედ საქართველოს მასშტაბით სრული დომინირება მოიპოვა. საბოლოო ჯამში, როდესაც ღარიბაშვილი პრემიერის პოსტიდან მიდიოდა, კახელების კლანის განკარგულებაში 304 მილიონზე მეტი დოლარი იყო აკუმულირებული. ამ პერიოდში და აქ იყო უამრავი სკანდალი, რომელთანაც დაკავშირებული იყო მისი ცოლის ნათესავების სახელები და გვარები, და აქვე დაიწყო დაპირისპირება გიორგი გახარიასა და ირაკლი ღარიბაშვილს შორის. მაშინ, როდესაც ბიზნეს ომბუდსმენი იყო გიორგი გახარია, მასთან საჩივრებით მიდიოდნენ მეწარმეები, რომლებიც კახელების კლანის ზეწოლას და ფინანსურ წნეხს უჩიოდნენ და ძალიან ხშირად გიორგი გახარიას მეშვეობით ხდებოდა ჯანყარაშვილის და მისი ეგრეთ წოდებული გუნდის მოგერიება. 2014 წელს ღარიბაშვილის პრემიერობის დროს გამოჩნდა ვირტუალური მოთამაშე ჰაკიმ ფაშა. ასევე ადგილობრივი არჩევნების პერიოდში გამოჩენილმა ჰაკიმ ფაშამ YouTube-ზე გაავრცელა ფოტომასალა, რომელზეც მისი მტკიცებით გარდაცვლილი ზურაბ ჟვანია და რაულ უსუპოვი იყვნენ. დიდი ალბათობით ეს მასალა ინტერნეტ სივრცეში პირდაპირ მთავარი პროკურორის სეიფიდან მოხვდა. თურქული დომეინით გავრცელებულ მასალაში ასევე იყო სასამართლო ექსპერტის, ლევან ჩაჩუას მიერ 2005 წელს ჩატარებული ექსპერტიზის ვიდეომასალა. სწორედ მასალების საფუძველზე დააკავეს ლევან ჩაჩუა. მაშინ ეს ფარული ჩანაწერები განამტკიცებდა ქართული ოცნების ვარიანტს, რომ ზურაბ ჟვანია მოკლეს. მაშინ ჩაჩუას ბრალი არ დაუდასტურდა, თუმცა საპატიმროდან გამოსვლის შემდეგ ის მალევე გარდაიცვალა. ვინ იყო ჰაკიმ ფაშა ვერ დაადგინეს. ირაკლი ღარიბაშვილმა ერთ-ერთი გამოსვლის დროს თითქოს სხუმრობით ისიც კითხვა, რომ ჰაკიმ ფაშა თვითონ მინისტრი იყო და სწორედ ის ავრცელებდა ფარულ ვიდეო ჩანაწერებს. იმის მიუხედავად, რომ მაშინ შინაგან საქმეთა მინისტრმა პირობა დადო, რომ პირადი ცხოვრების ამსახველი ყველა ვიდეო ჩანაწერი განადგურდებოდა, როგორც შემდგომ წლებში გაირკვა, ეს ასე არ მოხდა. ვიხილეთ არაერთი პირადი ცხოვრების ამსახველი კადრი და ფარული ჩანაწერები, რომელზეც პასუხისმგებლობა ჯერ არავის აუღია. სისტემა, რომელიც ჩაიბარა ქართულმა ოცნებამ, ძველი სისტემა, რომელიც იდგა ჩანაწერების და შანტაჟის და ამ კადრების გადაღების მეთოდებზე, გამოჩნდა, რომ ამაზე უარი არ თქვეს. გადმოიბარეს და გამოიყენეს. ამავე პერიოდს უკავშირდება კასრების საქმე, როდესაც 2013 წელს სამეგრელოს ერთ-ერთ სოფელში ტყეში მიწაში ჩაფლული პოლიეთილენის კასრები აღმოაჩინეს. კასრებში დიდი რაოდენობით ცეცხლსასროლ იარაღთან ერთად შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ბაზიდან წამოღებული დოკუმენტები, ნარკოტიკული საშუალებები და 18 ცალი ვიდეოპირი აღმოჩნდა. მათ შორის სხვადასხვა პირის ცემის, წამების, ღირსების შელახვის, მოპყრობისა და სექსუალური ძალადობის ამსახველი ვიდეომასალა. მაშინ ამ საქმე ზე დაზვერვის ყოფილი მაღალჩინოსანი კობა თოდუა დააკავეს. თოდუა თბილისის ყოფილი მერის დავით ნარმანიას მამიდაშვილია. ყოფილმა სამხედრო 8 წლიანი პატიმრობის შემდეგ კასრების საქმის დეტალებზე ტელეკომპანია ფორმულას მისცა ინტერვიუ და ამ საქმეში ირაკლი ღარიბაშვილისა და რუსეთის ინტერესებზე ისაუბრა. როგორც ის ინტერვიუში ყვება, იქიდან გამომდინარე, რომ ის კარგად იცნობდა რუსული სამხედრო შეიარაღების ადგილმდებარეობას ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე. მისი დაკავება რუსეთის პირდაპირი ინტერესი იყო და ამ საკითხს ჟენევის მოლაპარაკებებზე რუსული მხარე ხშირად აღენებდა. ამავდროულად, როგორც თოდუა ყვება, მაშინ პრემიერ-მინისტრის პოსტზე ბიძინა ივანიშვილი დავით ნარმანიას ამზადებდა. ამიტომაც კასრების საქმის დახმარებით ირაკლიმ ორი კურდღელი დაიჭირა. რუსული ინტერესები დააკმაყოფილა და გზიდან ჩამოიშორა ნარმანია, რის შემდეგაც პრემიერ-მინისტრის პოსტი თავად გაინახდა.
ცალსახად ვიძახი ამას, რომ რუსული მხარე დაინტერესებული იყო ჩემი კანდიდატურით, რაც აღასრულა ხელისუფლებამ ირაკლი ღარიბაშვილის ხელით. სინამდვილეში ამ 3 წლის განმავლობაში გაკეთდა ყველაზე დიდი შავი საქმე ჭყარებში, ყველაზე დიდი სიბინძურე და ღალატის ფაქტები ჩვენი სახელმწიფოს წინააღმდეგ და ამ ყველაფერს უკან პირდაპირ და უშუალოდ იდგა და დგას ღარიბაშვილი. საუბარი არის ისეთ რაღაცებზე, როგორიც არის ქართული აგენტურული ქსელის ჩავარდნა ერთ დღეში ოკუპირებულ აფხაზეთში. ანუ ჩვენ ყავდა იქ ათეულობით ადამიანი, რომელიც მუშაობდა ქართულ ხელისუფლებაზე იმისთვის, რომ ჩვენი იურისდიქცია ოდესღაც იქ აღდგარიყო. ეს ქსელი ერთ დღეში ჩავარდა ქოცების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ, ძალიან მალევე. ეს თავისი არ ხდება, ეს ნიშნავს, რომ კონკრეტულად ვიღაცამ ინფორმაცია აიღო და გადასცა მტერს. შეგახსენებთ გია ცერცვაძის ისტორიას, როდესაც მის თავს ითხოვდნენ რუსები, ეს იყო ჩვენი სამხედრო, რომელიც ძალიან აქტიურად იბრძოდა 2008 წელს, სხვადასხვა გარდაიცვალა სამწუხაროდ გია ცერცვაძე. ის მიდიოდა თბილისიდან, მიფრინავდა, ხელისუფლება მიიცოდა, რომ ის რუსებს ყავდათ ინტერპოლის ძებნილთა სიაში. მიუხედავად ამისა, მან ის გაუშვა, რომ ეთქვა, რომ მერაშუაში ვარ, ის რუსებმა დაიჭირეს და გია ცერცვაძე რეალურად უკრაინამ გადაარჩინა, რომელმაც არ გადასცა რუსებს მისი თავი. 2016 წელს საპარლამენტო არჩევნების პერიოდში თავდაცვის სამინისტროსთვის დაახლოებით 7 მილიონი ლარის გამოყოფას მოაწერა ხელი სწორედ პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა. ეს ფული შემდგომ ეგრეთ წოდებულ კაბელების საქმედ გადაიქცა. პროკურატურა თავდაცვის სამინისტროს თანხის გაფლანგვაში ედავებოდა და ამ ამბავს მაშინდელი თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია შეეწირა. კაბელების საქმე იყო პირველი პოლიტიკური საქმე, რომლის დროსაც პოლიტიკური პროკურატურა გამოიყენა ბიძინა ივანიშვილმა ირაკლი ალასანიას როგორც პოლიტიკოსის გასაწევად პოლიტიკიდან და მას ეს საქმე ხონჩით მიართვა ზუსტად ღარიბაშვილმა თავის კლანთან ჯანღარაშვილთან ერთად. მაშინ ღარიბაშვილს ცოტა გაფუჭებული ჰქონდა სწორედ თავისი ნათესავების გამო საქმე ბიძინა ივანიშვილთან და იცოდა რა, რომ თავარი მიზანი მაშინ ირაკლი ალასანია იყო ბიძინა ივანიშვილისთვის, სწორედ ეს შეკერილი საქმე მიართვა ბიძინა ივანიშვილს. წინ დაუხედავი და მაპროვოცირებელი ნაბიჯები მისი ხელწერაა. წინაპრემიერობის დროს ის გამოირჩეოდა ხისტი, უხეში და არაკონსტრუქციული დამოკიდებულებით ოპოზიციის, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მედიის მიმართ. ღარიბაშვილის სახელს უკავშირდება ადიგენში მინარეთის დემონტაჟი. სამწუხაროდ ძირითადად გვახსოვს ეს ადამიანი, როგორც საკმაოდ კონფრონტაციული, ძალიან უარყოფითი დამოკიდებულების ოპოზიციისადმი და ასევე სამოქალაქო სექტორისადმი. იყო ტერმინები, როგორიც იყო ძიგამომთხრელი, მუშაობა და ასე შემდეგ, რომელსაც საერთოდ საბჭოთა პერიოდის შემდეგ ცოტა თუხმარობდა საქართველო. The project and others will enhance Georgia's relationship with free economies and prevent Georgia from falling prey to Russian or Chinese economic influence. ამერიკელების ამ მკაფიო გზავნილის ფონზე ირაკლი ღარიბაშვილი არ მორიდებია მსხვილ ჩინურ კომპანიასთან ღია თანამშრომლობას. 2018 წელს ის ჩინური კომპანია CFC China Energy-ს სამეთვალყურეო საბჭოს მრჩევლად დაინიშნა. ჩინური კონგლომერატის ისტორია უკავშირდება კორუფციას, ფინანსურ მაქინაციებს, ხალხის მუქთამას და სხვადასხვა სისხლის სამართლის დანაშაულს. ამ ყველაფრით გამორჩეული კომპანია დღემდე ფლობს წილებს ფოთის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში. და ეს ყველაფერი იმის პარალელურად, რომ ანაკლიის პორტის პროექტი კვლავ შეჩერებულია. ფაქტორი, რომ აი ამ შუალედში ის ასევე დაკავშირებული იყო დიდ ჩინურ კომპანიებთან და მათ წარმომადგენლობებთან საქართველოში. ერთი დიდი ჩინური კონგლომერატის წარმომადგენლობას და საქართველოს. ხალხში ეს კონგლომერატი 2020 წელს გაკოტრდა, ერთ-ერთი, როგორც ამბობენ და როგორც მოიპოვება მასალა, ერთ-ერთი თემა, რატომაც ამ კომპანიას ფინანსური პრობლემები შეექმნა, იყო სწორედ რაღაც კორუფციასთან და რაღაც არამართლზომიერ ფინანსურ ტრანზაქციებთან დაკავშირებული პრობლემა. და აი მათი წარმომადგენლობაში იყო მრჩევლად ბატონი ღარიბაშვილი და ამიტომ ესეც საყურადღებოა, ანუ დღევანდელ მსოფლიოში, განსაკუთრებით დასავლეთის თვალში, ჩინეთთან კავშირები, განსაკუთრებით ესეთი საეჭვო კომპანიებთან, ასევე რაღაც ყურადღებას იმსახურებს.
და რა თამაშს თამაშობს დღეს ირაკლი ღარიბაშვილი, რა დაპირებებით მოვიდა და რა არის მისი შემდგომი სტრატეგია. ის დაპირებები, რომლითაც მოვიდა, რეალურად ეს იყო მუხარა, ეს იყო უკვე მუხარა ოპოზიციური პარტიებისადმი, უკვე მუხარა, ნუ უშუალოდ იმ ლიდერისადმი, რომლის გარშემოც ვითარდება დღეს მოვლენები. მე ვერ მოვისმინე ორი სიტყვაც კი იმის თაობაზე, რომ ქვეყანას ბევრი პრობლემა აქვს, ქვეყანას აქვს ეკონომიკური კრიზისი, პოლიტიკური კრიზისი, რომლებიც უნდა მოგვარდეს. სიტყვა მოგვარება ან დიალოგი არ გაგვიგია. ჩვენ გავიგეთ მხოლოდ კონფრონტაციული განცხადებები და ეს არის ძალიან შემაშფოთებელი და დამაფიქრებელი. მას არ აქვს პოზიტიური დღის წესრიგი. მას აქვს მხოლოდ ნეგატიური დღის წესრიგი, ანუ მის ტექსტებში არ სრულდება ის ცხრა წელი, როგორც აშინელი და ჯალათები იყო და ასე შემდეგ, მაგრამ ის არასოდეს არ გველაპარაკება არცერთ სფეროში, რას გააკეთებს ამ ქვეყანაში განვითარებისათვის. რატომ ირაკლი და არა სხვა? მოუკიდებლად ირაკლი ღარიბაშვილი, როგორც პიროვნება არ არსებობს, მე მას ვეძახი ადამიანი ექოს, იმიტომ რომ ის ზუსტად იმ ლექსიკით გველაპარაკება, ზუსტად იმ ინტონაციით გველაპარაკება, ზუსტად იმ რიტორიკას გამოიყენებს ხოლმე, რაც ესმის ბიძინა ივანიშვილისგან. ასე რომ ირაკლი ღარიბაშვილში კი არ არის საქმე, არამედ საქმეა ბიძინა ივანიშვილში. შეიცვალა ღარიბაშვილი? არა, რა თქმა უნდა. პირიქით, ის გახდა უფრო ხისტი, უფრო კორუმპირებული. რატომ ჭირდება ის ივანიშვილს? იმიტომ რომ დასავლეთსაც და ჩვენ საზოგადოებასაც უთხრას ერთი რამ: კაფიოთ. თქვენ იმსახურებთ სწორედ ასეთ ხისტ კორუმპირებულ მაფიოზურ საქმეებში ამოსვრილ წითელ კომისარს. როგორ გადათამაშდება პოლიტიკური საჭადრაკო დაფა ირაკლი ღარიბაშვილის მეთაურობით, ჯერ უცნობია. თუმცა მან თავისი ხისტი პოლიტიკის გატარება, რომ უკვე დაიწყო, ეს ფაქტია. გახარიას გზიდან ჩამოშორების შემდეგ ჩვენ ვნახეთ გადამდგარი ინფრასტრუქტურის მინისტრი. ჰქონდა თუ არა მას კონფლიქტი ირაკლი ღარიბაშვილთან და იქცა თუ არა ღარიბაშვილის მეორედ მოსვლა ქართული ოცნების უფრო მწვავე შიდა დაპირისპირების მიზეზად? ღარიბაშვილის თანამდებობიდან გადადგომის შემდეგ, როდესაც აი მართლაც უკიდეგანო მასშტაბები მიიღო კორუფციამ, პირდაპირ შესყიდვებით ბიუჯეტიდან ფულის გაფლანგვამ, ავტობანზე მაგალითად იმდეჯერ გაიწერა და გაიცა თანხა და ჯერ კიდე დაუმთავრებელია გრიგოლეთის ავტობანი მომხედველობაში და გაუსაძლისი გახდა რეალურად, ძიმე ტვირთი გახდა ღარიბაშვილი თავის ნათესავებთან ერთად ბიძინა ივანიშვილისთვის და მან მაიაც კიტიშვილის მეშვეობით ერთ მშვენიერ დღეს შეუთვალა, რომ თანამდებობა უნდა დატოვოს. ღარიბაშვილი მთელი დღის განმავლობაში ცდილობდა ივანიშვილთან კომუნიკაციას, მაგრამ მან ეს ვერ მოახერხა. აქედან იწყება მაიაც კიტიშვილის და ირაკლი ღარიბაშვილის მძიმე დაპირისპირებაც. ასევე მას საკმაოდ რთული მდგომარეობა და დამოკიდებულება აქვს თეატრულუკიანისადმი, იმიტომ რომ წულუკიანი იყო ერთ-ერთი იმათაგანი, რომლის მართვაც ღარიბაშვილმა თავისი პრემიერ-მინისტრობის დროს უბრალოდ ვერ მოახერხა, იმიტომ რომ გავლენებით ის გაცილებით მნიშვნელოვანი ფიგურა იყო ვიდრე სხვა დანარჩენი მინისტრები. მიუხედავად იმისა, რომ გახარია ისე წავიდა, რომ ბოლო გამოსვლაში ბიძინა ივანიშვილისათვის მადლობა ერთხელაც არ გადაუხდია, მაინც და ალბათ გარკვეულ დრომდე, სანამ უშუალოდ გახარიასგან მისი სამომავლო გეგმების შესახებ არ შევიტყობთ, რჩება ვერსია, რომ მისი წასვლა შესაძლოა ოლიგარქის თამაშის ნაწილი იყოს. მით უმეტეს, რომ ივანიშვილმა მის ბოლო ინტერვიუში ოპოზიციური პარტიის შექმნაზე ისაუბრა. მოდით ფინალს დაველოდოთ. გუჩხაროთ, დაველოდოთ ფინალს და ნახოთ. მანამდე კი სანამ ამ ყოლაფერს გავიგებთ, ივანიშვილის ნებართვით პარტიაში საკუთარ წესრიგს ღარიბაშვილი ამყარებს.